უნიკალური შესაძლებლობა აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტებს. საუნივერსიტეტო კლინიკის ბაზაზე სამედიცინო სწავლების ცენტრი გაიხსნა. კლინიკური უნარების ცენტრი, ასე ჰქვია სივრცეს, სადაც სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტებს შესაძლებლობა ექნებათ თეორიულ განათლებასთან ერთად პრაქტიკული გამოცდილებაც მიიღონ. კლინიკის ბაზაზე მსგავსი ცენტრის არსებობა საქართველოს უმაღლესი სამედიცინო განათლების მიმართულებით პირველი პრეცედენტია. ჩვენ დღეს მოვსწრებთ ახალი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი განათლების ცენტრის, ანუ კლინიკური უნარების ცენტრის გახსნისა, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი დატვირთვა და მნიშვნელობა ქართული განათლების და განსაკუთრებით სამედიცინო განათლებისათვის. აღნიშნული ცენტრი გახსნილია აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო კლინიკის, კერძოდ ღია გული საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის ბაზაზე, რაც პირდაპირი საშუალებაა ჩვენი სტუდენტების და მომავალი სტუდენტებისთვის იმისა, რომ კლინიკის ბაზაზე კლინიკური, პრაქტიკული და თეორიული უნარებისა და ცოდნის დაუფლება მოხდეს ერთ კომპლექსში და მათი კომპეტენციები გაიზარდოს, რა თქმა უნდა, მაღალ ხარისხში. ღია გულის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის ბაზაზე შექმნილი ცენტრი ერთ სივრცეში აერთიანებს სიმულაციურ, სასწავლო და კვლევით ლაბორატორიებს, ობიექტურად სტრუქტურირებული კლინიკური გამოცდის სადგურებს, საკონფერენციო და დებრიფინგისთვის განკუთვნილ სივრცეებს. აქ სტუდენტები პრაქტიკოსი ექიმებისა და ექთნების დახმარებით სიმულაციური სწავლების საფუძველზე დაეუფლებიან სასურველ პროფესიას. კლინიკური უნარების ცენტრის მთავარი კონცეფცია კლინიკური პრაქტიკის, შეფასებისა და კვლევითი საქმიანობის მჭიდრო ინტეგრაციაა რეალურ კლინიკურ გარემოსთან. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტს მინდა კლინიკური უნარების ცენტრის გახსნა მიულოცო. თქვენ ნახეთ უკვე თანამედროვე შენობა, ყველაზე ბოლო მიღწევებით სამედიცინო რაც არის მსოფლიოში და რა თქმა უნდა სტუდენტების ეს არის მნიშვნელოვანი, რადგან ისინი როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ სწავლების ნაწილს მსოფლიოში ყველაზე მიღებული და პრაქტიკული მეთოდებით შეისწავლიან და რა თქმა უნდა სამედიცინო სფეროს ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ახალი სასწავლო სივრცე სტუდენტებს თანამედროვე სასწავლო გარემოსა და პრაქტიკული უნარების განვითარების უნიკალურ შესაძლებლობას თავაზობს, რაც საქართველოში სამედიცინო განათლების გაუმჯობესების წინაპირობაა.